მოგესალმებით ეთერშია დასოტევი საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. იუსტიციის მინისტრმა პაატა სალიამ სპეციალური პენიტენციური სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობაზე ბეჟან ობგაიძე წარადგინა. ამის შესახებ ინფორმაციას პენიტენციური სამსახური ავრცელებს. ბეჟან ობგაიძე პროფესიით იურისტია, მას საჯარო და კერძო სამსახურებში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. სპეციალური პენიტენციური სამსახურის ხელმძღვანელის პოზიციაზე დანიშვნამდე ეკავა იუსტიციის სამინისტროს აღსრულების ეროვნული ბიუროს თავმჯდომარის თანამდებობა. ნათქვამია გავრცელებულ ინფორმაციაში. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორის ნინო ევგენიძის განცხადებით მათ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მსგავსად მიიღეს შეტყობინება, რომ ანტიკორუფციულ ბიუროს ბენეფიციარების პერსონალური მონაცემები გადასცენ. როგორც ნინო ევგენიძემ არასამთავროების ორგანიზაციების მიერ გამართულ ერთობლივ ბრიფინგზე განაცხადა, არ აპირებს, რომ რუსულ კანონებს დაემორჩილოს. ბრძოლის გაგრძელებას ვაპირებთ, არ ვაპირებთ, რომ რუსულ კანონს დავემორჩილოთ, იმიტომ რომ ეს ქვეყანა ჩვენია და ამ ქვეყნის თავისუფლება სწორედ ჩვენი თაობის დასაცავია. ამიტომ ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის ეს ბრძოლა, რა თქმა უნდა, ბოლომდე იქნება მიუხედავად იმისა, რა შეიძლება ამ გზაზე გვემუქრებოდეს, განაცხადა ნინო ევგენიძემ. საქართველოს სამმაგი კრიზისის წინაშე დგას. დემოკრატია სუსტდება, სუვერენიტეტი რუსეთის ხელში ექცევა. გეოპოლიტიკურად ევროპიდან რუსეთისა და ჩინეთისკენ მივდივართ და როგორც ჩანს, არავის შეუძლია ამის გაჩერება. ამის შესახებ საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი საფრანგეთის სენატში გამოსვლის შემდეგ X-ზე წერს. პოლიტიკური კლიმატი მკვეთრად შეიცვალა მას შემდეგ, რაც ეგრეთ წოდებული პირველი რუსული კანონი იქნა წარდგენილი, გაწვეული და ხელახლა წარდგენილი. ამანუხეში რიტორიკა და პირდაპირ თავდასხმები გამოიწვია ევროპელ და ამერიკელ ელჩებზე, რაც მზარდი დაძაბულობების და საქართველოს პარტნიორების დამცირების სიგნალი იყო, განაცხადა ზურაბიშვილმა. მისი თქმით, საქართველოს მმართველი რეჟიმი აქტიურად ეწინააღმდეგება ევროპულ რეკომენდაციებს. ეს ქალაქი ყველასია, იქნება ეს ავტომობილის მქონე თუ ქვეითი. ამისთვის წლების შემდეგ მომავალი თაობა გვეწყვის მადლობას. ამის შესახებ თბილისის მერმა კახა კალაძემ საზოგადოებას ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების პოლიტიკის მიმართულებით ბოლო წლებში განხორციელებული პროექტების წარდგენისას განუცხადა. შემაჯამებელ ღონისძიებაზე კახა კალაძემ ისაუბრა ავარიული სახლების ჩანაცვლების ინოვაციურ პროგრამაზე, რომელიც 2022 წლიდან ამოქმედდა. დედაქალაქში ბევრი ავარიული შენობა ნაგებობაა. ჩატარებული მოკვლევის მიხედვით 10,000-მდე ისეთი საცხოვრებელი კორპუსია, რომელსაც სხვადასხვა კატეგორიის ავარიულობის ხარისხი აქვს მინიჭებული. ეს პროგრამა გვაძლევს საშუალებას ეტაპობრივად ჩავანაცვლოთ ავარიული სახლები, განაცხადა კახა კალაძემ. ივანიშვილ კუპრაშვილის ბიურომ ანტიკონსტიტუციური რუსული კანონების აღსრულება მურუსიძის სასამართლოს მეშვეობით დაიწყო. ამის შესახებ სამოქალაქო საზოგადოების ფონდის ოფისში გამართულ ბრიფინგზე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა განაცხადეს. მათი განმარტებით ანტიკორუფციული ბიუროს სამართლებრივი საფუძვლების გარეშე ითხოვს მათი დაცვის ქვეშ მყოფი მოქალაქეების პერსონალური ინფორმაციის გადაცემას. მესამე სექტორის წარმომადგენლების განმარტებით ისინი ამ ბრძანებების წინააღმდეგ სამართლებრივ გზებს მიმართავენ, რადგან რუსული კანონებით ცხოვრებას არ აპირებენ. ჩვენ არ ვაპირებთ ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფი მოქალაქეების ნდობის ღალატს, თუნდაც ამას ჩვენი დევნა და დაპატიმრება მოჰყვეს. ივანიშვილის რეჟიმის მიერ ჩაგრული ადამიანების ინფორმაციას რუსულ რეჟიმს არ გადავცემთ. ჩვენ მივმართავთ სამართლებრივ გზებს ამ ბრძანებების წინააღმდეგ, ნათქვამია განცხადებაში. ნატო აცხადებს, რომ ისინი არც ახლო პერსპექტივაში და არც საშუალოვადიან პერსპექტივაში არ მსჯელობენ უკრაინისა და საქართველოს გაწევრიანებაზე. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ ჟურნალისტებს განუცხადა. პრემიერის თქმით, ეს არის ფაქტი და მოცემულობა, რაც შეეხება ნატო-საქართველოს ურთიერთობებს. ხედავთ, როგორ ვითარდება მოვლენები ბოლო პერიოდის განმავლობაში. ნატო აცხადებს, რომ ისინი არც ახლო პერსპექტივაში და არც საშუალოვადიან პერსპექტივაში არ მსჯელობენ უკრაინისა და საქართველოს გაწევრიანებაზე, რაც არის ფაქტი და მოცემულობა. ვნახოთ მომავალში როგორ განვითარდება მოვლენები, განაცხადა ირაკლი კობახიძემ. შეიძლება ყველაზე ხშირად საზოგადოებაში ვჩანვარ მე, როდესაც ამა თუ იმ პროექტებზე ვსაუბრობ, თუმცა ჩემს უკან 30,000-მდე ადამიანი დგას, ვინც ყოველდღიურად მუშაობს. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა თბილისის ურბანული და სატრანსპორტო პოლიტიკის ფარგლებში განხორციელებული პროექტების შეჯამებისას განაცხადა. კახა კალაძემ მადლობა გადაუხადა მუნიციპალიტეტის თანამშრომლებს, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობენ იმისთვის, რომ თბილისი უფრო ლამაზი და მოწესრიგებული იყოს. ამასთან დედაქალაქის მერმა მხარდაჭერისთვის პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძეს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადა. მინდა მადლობა გადავუხადო პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძეს იმ მხარდაჭერისთვის, რაც დედაქალაქთან მიმართებით აქვს. პოლიტიკური მხარდაჭერისა და გუნდური თანადგომის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა იმ წარმატებაზე საუბარი, რაც ბოლო წლებში განხორციელდა და რაც მომდევნო წლებში გვაქვს დაგეგმილი, აღნიშნა კახა კალაძემ.
აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჭარაძე საქართველოს პარლამენტის კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე გიორგი გაბუნიას შეხვდა. აღნიშნული შესახებ ინფორმაციას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა ავრცელებს. მათივე ცნობით შეხვედრაზე განსაკუთრებული ყურადღება გამოხილდა აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე საფრთხეში მყოფი ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მდგომარეობაზე და ამ მიმართულებით შესაძლებლობის ფარგლებში განსახორციელებელ ღონისძიებებზე. მხარეების ამომავლო ერთობლივი და კოორდინირებული თანამშრომლობის გაღრმავებაზე შეთანხმდნენ, რაც კულტურული მიმართულებით მჭიდრო და ინტენსიური ურთიერთობების გაგრძელებას ითვალისწინებს. ნათქვამია გავრცელებულ ინფორმაციაში. ბოლო წლების დაპირება იყო 218 მეტრიანი ავტობუსის შემოყვანა და ის შესრულებულია. ამ შესახებ ვიცე-მერმა გიორგი ტყემალაძემ თბილისის ტრანსპორტისა და ურბანული პოლიტიკის ფარგლებში განხორციელებული პროექტების შეჯამებისას განაცხადა. ტყემალაძემ საზოგადოებას წარუდგინა ბოლო წლებში საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაუმჯობესების მიმართულებით განხორციელებული პროექტები, რაც შეეხება მეტროპოლიტენის რეაბილიტაციას. მისი თქმით, მეტროს დაემატა 27 ერთეული ვაგონი, კაპიტალურად შეკეთდა 128 ერთეული ვაგონი, რეაბილიტაცია, რეკონსტრუქცია ჩაუტარდა გოცირიძისა და ავლაბრის მეტროს სადგურებს. გაფორმდა ხელშეკრულება 12 მეტროსადგურის სარეაბილიტაციო სამუშაოების კონცეპტუალური პროექტის მოსამზადებლად. ვიცე-მერის თქმით, უახლოეს მომავალში გაფორმდება შესაბამისი ხელშეკრულება და მეტროს 111 ერთეული ახალი ვაგონი დაემატება. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კონტეინერებში ფარულად მოთავსებული 298 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი ამოიღო, რომლის ღირებულებაც ეგრეთ წოდებულ შავ ბაზარზე დაახლოებით 85 მილიონი ლარია. როგორც შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე დარახველიძემ ბრიფინგზე განაცხადა, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვისა და ნარკოტიკული საშუალების საქართველოში უკანონო შემოტანის ბრალდებით დაკავებულია საქართველოს მოქალაქე. სამართალდამცველების მიერ აქტიურად გრძელდება შესაბამისი კომპლექსური ღონისძიებები. აღნიშნულ ნარკოტრაფიკში შარტული სხვა პირების დადგენისა და მათი სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემის მიზნით. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260 და 262 მუხლებით მიმდინარეობს. დანაშაული 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს, განაცხადა დარახველიძე. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. იმ შემთხვევაში, თუ ამერიკის შეერთებული შტატები ირანის წინააღმდეგ მოქმედებებში პირდაპირ ჩაერთვება, მაშინ მათ მტკიცე პასუხს გავცემთ. ამის შესახებ გაეროში ირანის ელჩმა ალი ბაჰრეინიმ განაცხადა. დარწმუნებული ვარ, რომ ირანის სამხედროები ძლიერ, პროპორციულ და სათანადო რეაგირებას მოახდენენ. ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობის დონეს ყურადღებით ვაკვირდებით და შესაბამის რეაგირებას მოვახდენთ, თუ ეს საჭირო იქნება, განაცხადა ელჩმა. გაეროში ირანის ელჩმა აშშ-ის პრეზიდენტ დონალდ ტრამპის განცხადებას, რომლითაც მან ირანს უპირობო დანებებისკენ მოუწოდა, უადგილო უწოდა. ეს განცხადება სრულიად უადგილო და მტრულად განწყობილი იყო. ჩვენ ამის იგნორირება არ შეგვიძლია. ტრამპის განცხადებებს ყურადღებით ვაკვირდებით, აღნიშნა ელჩმა. კიევში რუსეთის მიერ განხორციელებული სარაკეტო დარტყმის შედეგად დანგრეული 9 სართულიანი შენობის ნანგრევებიდან მაშველებმა კიდევ 8 დაღუპულის ცხედარი ამოიყვანეს, რითაც თავდასხმის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 24-მდე გაიზარდა. ინფორმაციას უკრაინული მედია ავრცელებს. მათივე ინფორმაციით სამძებრო სამაშველო ოპერაციები გრძელდება. უკრაინის საგანგებო სიტუაციების სამსახურის პრესპიკერის ინფორმაციით, რამდენიმე ადამიანთან კონტაქტზე გასვლა ამ დრომდე ვერ ხერხდება. შეკითხვაზე კიდევ რამდენ ადამიანს ეძებენ ნანგრევების ქვეშ, მან უპასუხა, ეს მონაცემები არ გვაქვს. ქალაქის ხელისუფლებაში აცხადებენ, რომ გარკვეული რაოდენობის ადამიანებთან კონტაქტზე გასვლა ვერ ხერხდება. ვიცით, რომ 35 ბინა დანგრეულია. სამუშაოები გრძელდება. უკრაინის უმაღლესმა რადამ მრავალ მოქალაქეობის შესახებ კანონ პროექტი მიიღო. ამის შესახებ ინფორმაციას უკრაინული მედია ავრცელებს. უკრაინული მედიის ცნობით უმაღლესმა რადამ საბოლოო მოსმენით დაამტკიცა კანონ პროექტი, რომელიც უკრაინის მოქალაქეობის მიღებასა და შენარჩუნებასთან დაკავშირებით ცვლილებებს და მრავალ მოქალაქეობის შესაძლებლობას ითვალისწინებს. კანონ პროექტს მხარი 253 დეპუტატმა დაუჭირა. დეპუტატმა აღნიშნა, რომ კანონ პროექტს უკრაინის კონსტიტუციის, ისტორიისა და უკრაინული ენის ცოდნის შესამოწმებლად სავალდებულო გამოცდის შესახებ პუნქტები დაემატება. ცნობისთვის, მრავალ მოქალაქეობის შესახებ კანონ პროექტი უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ უმაღლეს რადას 2024 წლის იანვარში წარუდგინა. თელ-ავივის ბენ-გურიონის აეროპორტში პირველი თვითმფრინავი დაეშვა, რომელმაც ქვეყნის დახურული საჰაერო სივრცის გამო საზღვარგარეთ ჩარჩენილი ისრაელელების სამშობლოში დააბრუნა. ინფორმაციას BBC ისრაელის ტრანსპორტის სამინისტროზე დაყრდნობით ავრცელებს. ოპერაცია უსაფრთხო დაბრუნების ფარგლებში ბენ-გურიონის აეროპორტში პირველი რეისი დაეშვა, განაცხადა ტრანსპორტის სამინისტრომ ტელეგრამ არხზე გამოქვეყნებულ პოსტში. უწყების ცნობით, ისრაელის ავიაკომპანიის მიერ განხორციელებული ავიარეისით კვიპროსის ქალაქ ლარნაკაში მყოფი ისრაელის მოქალაქეები სამშობლოში დააბრუნა. გავრცელებული ინფორმაციით, ისრაელის საჰაერო სივრცის დახურვის გამო სამშობლოში დაბრუნებას 100,000-დან 150,000-მდე ისრაელელი ვერ ახერხებს. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები, მომავალ შეხვედრამდე.